ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი. დავიხმაროთ და ვუთხრათ. ჩვენ აქ ვართ. ფართო მასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ, მე ნინო ვარ მეუნარგია. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისათვის უმნიშვნელოვანესია შესაბამისი რეაბილიტაციის კურსის გავლა. დღეს ვისაუბრებთ იმ სერვისების შესახებ, რომელთაც გვთავაზობს ნეიროგანვითარების ცენტრი. გარდა ამისა, მოგაცვდით საჭირო ინფორმაციას ახალი შვედური პროგრამის შესახებ, რომელიც ამ ცენტრში ამოქმედდა. შეგახსენებთ, ჩვენი საკონტაქტო ნომრებია 292 11 88, 292 11 99. დაგვირეკეთ თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, გააქტიურდით სოციალურ ქსელებში, მოგწერეთ Facebook-ზე ჩვენ აქ ვართ რადიო იმედი. გამოაგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778. SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს. SMS სერვისით რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-კო, საიტის მისამართი SMS-Go.G. ტელეფონი 219 დღეს გადაცემის სტუმარი გახლავთ ნეიროგანვითარების ცენტრის ფსიქოლოგი ქალბატონი ლიკა ბუწაშვილი. ქალბატონი ლიკა, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. 2012 წლიდან ნეიროგანვითარების ცენტრში ხორციელდება ბავშვთა ფსიქიკური ჯანმრთელობის ამბულატორიული პროგრამა. რას მოიცავს ეს პროგრამა თავის თავში? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მევესალმებ მსმენელს. ბავშვთა ფსიქიკური ჯანმრთელობის ამბულატორიული პროგრამა გახლავთ დიაგნოსტიკური ხასიათის პროგრამა, რომელიც დაარსდა 2009 წელს. თავდაპირველად ხორციელდებოდა იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს ბაზაზე, თუმცა 2012 წლიდან გადმოინაცვლა ნეიროგანვითარების ცენტრში. როგორც მოგახსენეთ, პროგრამა არის დიაგნოსტიკური ხასიათის, მოიცავს ბავშვისა და მოზარდის შეფასებას 0-დან 18 წლამდე ბავშვების და მოზარდების შეფასებას მულტიდისციპლინური გუნდის მიერ. ამ გუნდში შედის ექიმი, ფსიქიატრი, ნევროლოგი, ფსიქოლოგი, ქცევითი თერაპევტი, ხელოვნებით თერაპევტი. პროგრამა არის ერთკვირიანი, საკმაოდ ინტენსიური, ერთი კვირის მანძილზე ბავშვი გადის შეფასებას ზემოთხსენებულ სპეციალისტებთან, იმის დამიხედვით რა იქნება მისთვის საჭირო, ამას განსაზღვრავს მიღების დღეს ექიმი, ფსიქიატრი. ერთი კვირის განმავლობაში სპეციალისტები მუშაობენ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად, ხვდებიან ბავშვს, მისი ოჯახის წევრებს ერთხელ, ხშირად ორჯერ, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ერთი კვირის ბოლოსკენ ერთმანეთს ხვდებიან, უზიარებენ აზრს თავთავიანთი კუთხით რა გამოიკვეთება და ჩვენი პროგრამის მნიშვნელოვან ღირსებას წარმოადგენს ის, რომ ერთი კვირის თავზე ხდება ოჯახის ფსიქოგანათლება. ყველა ის სპეციალისტი, რომელმაც იმუშავა ბავშვთან, ერთად ხვდება ოჯახს, გააცნობს დიაგნოზს, რა პრობლემები გამოიკვეთა, რა ძლიერი მხარეები გამოიკვეთა ბავშვთან დაკავშირებით და აძლევს კონკრეტულ მიმართულებას, საკმაოდ დაწვრილებით რეკომენდაციას მშობელს, რა უნდა გააკეთოს პრობლემაზე სამუშაოდ. ანუ ერთის მხრივ ეს არის პრობლემის გაცნობა, მშობლისთვის ადეკვატური შესაბამისად მიწოდება ინფორმაციის, რასთან გვაქვს საქმე, მაგრამ მეორეს მხრივ გარკვეულად მოტივირება, გზების დანახვება, როგორ შეიძლება ამ პრობლემას ეს პრობლემა რომ მოვაგვაროთ. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს პროგრამა არის უსასყიდლო აბსოლუტურად სახელმწიფო ფარავს ყველანაირ ხარჯს, რაც დაკავშირებულია შეფასებასთან, შესაბამისად მშობლისთვის ძალიან ხელსაყრელი არის. პირველი ვიზიტი? პირველი ვიზიტი არის ფასიანი, რომელიც გულისხმობს კონსულტაციას გუნდის რომელიმე წევრთან. მას მერე რაც გაივლის პაციენტი კონსულტაციას, თუ სპეციალისტი ჩართვის საჭიროთ, რომ დავშვათ უფრო უნდა გაღრმავდეს კვლევები, რომ საქმე გვაქვს რაღაც მნიშვნელოვან სირთულესთან, რომელიც შესაძლოა რაღაც დიაგნოსტიკურ კრიტერიუმებს აკმაყოფილებდეს, შესაბამისად ბავშვს ჩართავს, მისცემს რეკომენდაციას, რომ ჩაერთოს ბავშვთა ფსიქიკური ჯანმრთელობის ამბულატორიულ პროგრამაში, ვინაიდან მსურველი არის ძალიან ბევრი და ჩვენ გვაქვს ადგილი შეზღუდული, დაახლოებით საშუალოდ ვემსახურებით თვის მანძილზე 27 პაციენტს. აქედან გამომდინარე, ხშირად პაციენტები შეიძლება ცოტათი ერთი ან დაახლოებით 2 კვირის მანძილზე ჩადგნენ, ასე ვთქვათ, რიგში და ამის შემდგომ აუცილებლად ისინი ჩაერთობიან პროგრამაში თუ სპეციალისტი მისცემს რეკომენდაციას. ეს პროგრამა არის ერთკვირიანი. ანუ თითო ბავშვი
გადის ერთკვირიან კურსს და საკმარისია თუ არა ეს ერთი კვირა? დიაგნოსტირებისთვის შესაძლოა ვთქვათ, რომ ეს არის საკმარისი, თუმცა ჩვენ არ ვგულისხმობთ თავისთავად ჩვენ თერაპიას. ეს უკვე შემდგომი ნაბიჯია თუ ამის საჭიროება ამ შემთხვევაში იქნა. შესაძლოა თუ ექიმი ჩათვლის ჩატარდეს სხვადასხვა ბიოქიმიური და უშუალოდ კვლევაც პაციენტს ჩაუტარდეს. მას მერე რაც გაიხსნება ისტორია, პაციენტს გაეწერება აბსოლუტურად გრაფიკი, ვცდილობთ ხოლმე ყველა შემთხვევაში, რომ ეს იყოს მშობლისთვისაც მოსახერხებელი, ჩვენთვისაც მოსახერხებელი, ბატონო, ბავშვისთვის გავითვალისწინოთ მისი ძილის, ღვიძლის რეჟიმი და ასე შემდგომ. და წინასწარ იცის მშობელმა ამ ერთი კვირის მანძილზე რა დროს მოვა, ვისთან რომელ საათზე შევა და ასე შემდგომ. ჩვენ ამ თემაზე საუბარს რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ. ახლა საინფორმაციო სამსახური შემოგვიერთება, ასე რომ დაგველოდეთ. ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. მე დაგიბრუნდით სტუმართან ერთად. დღეს გადაცემის სტუმარი გახლავთ ნეიროგანვითარების ცენტრის ფსიქოლოგი ქალბატონი ლიკა ბუძაშვილი. საუბრის თემა კი ბავშვთა ფსიქიკური ჯანმრთელობის ამბულატორიული პროგრამა, რომელიც ნეიროგანვითარების ცენტრში ხორციელდება. ქალბატონი ლიკა, საინტერესოა თუ ძირითადად რა პრობლემების მქონე პაციენტების მომსახურება ხდება ამ პროგრამის ფარგლებში. მოგახსენებთ, პროგრამის ფარგლებში ძირითადად ვემსახურებით ქცევითი და ემოციური აშლილობის მქონე ბავშვებს. ასაკობრივი წრილი გითხარით, ეს არის 0-დან 18 წლამდე. ძირითადად დიდი ნაწილი ამ ბავშვებისა არიან აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვები. გვაკითხავენ ასევე ბავშვები, რომელთაც აქვთ ეგრეთ წოდებული რთული ქცევა, რაც პრობლემას უქმნის სახლის გარემოში ან სკოლის გარემოში. ბავშვები, რომლებსაც აქვთ სირთულეები ემოციურ სფეროში, პირობითად რომ თქვათ შეიძლება გარკვეული სტრესული ფაქტორის გამო ცხოვრებაში ან სხვადასხვა მიზეზით არიან დათრგუნულები, პრობლემები აქვთ შეფასებაში, უჭირთ ახალ რეალობასთან შეგუება. ბავშვები, რომელსაც აქვთ სწავლასთან დაკავშირებული სირთულეები, ამის გამო სკოლაში ექნებათ პრობლემები, თანატოლებთან ურთიერთობაში ექნებათ პრობლემები, აქვთ დაუშვათ ყურადღების დეფიციტი, ჰიპერაქტიობა და ასე შემდგომ. რა ტიპის თერაპიაზეა საუბარი? პროგრამაში, როგორც აღნიშნა, პროგრამა მხოლოდ დიაგნოსტირებას მოიცავს. მას მერე რაც ბავშვს დაესმება დიაგნოზი, ცენტრის ბაზაზე შეგვიძლია შევთავაზოთ რამდენიმე ტიპის თერაპია. ერთი გახლავთ ქცევითი თერაპია, რომელსაც უმეტესად გადიან აუტისტური სპექტრის მქონე აშლილობის მქონე ბავშვები, ქცევის პრობლემური ქცევის მქონე ბავშვები. ცენტრის ბაზაზე გვაქვს მნიშვნელოვანი რესურსი ხელოვნებით თერაპევტების სადაც ძირითადად დადიან ბავშვები, რომელთაც აქვთ ემოციურ სფეროში სირთულეები და ეხმარება ხელოვნებით თერაპია პიროვნულ ზრდაში, ერთგვარ გამთლიანებაში და ამ სირთულეების დაძლევაში. ხშირად ხდება ისე, რომ ხელოვნებით თერაპიის პარალელურად დაუშვათ ბავშვი დადეს ხელოვნებით თერაპიაზე, მაგრამ პარალელურად ოჯახის წევრები, მშობლები გადიან ან ბავშვი, თუნდაც გადის ფსიქოლოგთან კონსულტაციას, იმისთვის რომ გარკვეული რეკომენდაციები მიეცეს ამ მშობლებს რეკომენდაციებს განხორციელების გზაზე და გაეწიოთ შესაბამისი მხარდაჭერა. ასევე ცენტრის ბაზაზე ფუნქციონირებს საკვირაო სკოლა, სადაც მშობელს შეუძლია აირჩიოს რამდენიმე ტიპის სერვისი, ეს შეიძლება იყოს სპეცპედაგოგის მომსახურება, აკადემიურ უნარებზე მუშაობისთვის, ეს შეიძლება იყოს ხელოვნებით თერაპევტის მომსახურება, აგრეთვე მშობელთა სკოლა, რომელიც უსასყიდლოდ ტარდება, სადაც წინასწარ განსაზღვრულია თემები და სხვადასხვა სპეციალისტი აკეთებს მოხსენებას მშობლებისთვის. ამ ეტაპზე უკვე 2013 წლიდან ცენტრის ბაზაზე არსებობს უკვე კოგმედი, რომელიც გახლავთ მუშა მეხსიერების გასაუმჯობესებელი კომპიუტერული პროგრამა. დიახ, ეს არის სიახლე, რომელიც უკვე ამ წლიდან შეგვიძლია შევთავაზოთ ბავშვებს და მათ ოჯახებს. და ახლა ამოქმედდა თქვენს ცენტრში. კი ბატონო, ახლა ამოქმედდა, თუმცა თავისთავად პროგრამა დაფუძნდა 2001 წელს შვედეთში. ამჟამად 30-ზე მეტ ქვეყანაშია გავრცელებული, წელს შეუერთდა საქართველო და ჩვენ ცენტრი გახლავთ ოფიციალურად ცენტრმა მოიპოვა ლიცენზია, რომ განახორციელოს ეს პროგრამა ჩვენს ბაზაზე. რას მოიცავს თავისთავში კოგმედი?
კი ბატონო, მოგახსენებთ, კოგმედი, როგორც თქვით, არის მუშამეხსიერების გასაუმჯობესებელი პროგრამა. ეს არის ბავშვებისთვის, მოზარდებისთვის, მოზრდილებისთვის დაწყებული 4 წლიდან დამთავრებული ზედაზღვარი ამ შემთხვევაში არ გვაქვს. ეხმარება ადამიანებს უკეთ გასაგები რომ იყოს მსმენელებისთვის, რომელსაც უჭირთ მაგალითად დაიმახსოვრონ ინსტრუქციები, მიიყვანონ ბოლომდე დაწყებული საქმე, უჭირთ დიალოგის წარმოება ამის გამო, პრობლემები ექნებათ სწავლაში, ყურადღება ეფანტებათ ძალიან ხშირად, ადვილად გადართვადები არიან ერთი აქტივობიდან მეორეზე. ასეთი პრობლემები თავს იჩენს როგორც ბავშვებში, ასევე დასრულებში. ბავშვებში პრობლემები იქნება ამის გამო, როგორც გითხარით, სკოლაში, იმიტომ რომ შესაძლოა პოპულარულ ენაზე რო ვთქვათ, ბავშვი კარგად აზროვნებს, მაგრამ ვერ ახერხებს მიყვეს მასწავლებელს სმენაში, ვერ უჭირს მასწავლებლის მოსმენა ხომ, მაგალითად არითმეტიკული ოპერაციების შესრულება გონებაში, იმიტომ რომ სანამ ერთ ოპერაციას შეასრულოს, მეორე უკვე დაუშვათ ავიწყდება ხომ. კი, ერევათ ციფრები ვერ ვიყიდით, თუმცა ეს ამ შემთხვევაში სხვა პრობლემასთან გვაქვს უფრო საქმე. ყოველ შემთხვევაში ციფრები შეიძლება არ ერეოდეთ, მაგრამ წინა მნიშვნელობა დაავიწყდეთ და შესაბამისად ახალს ვერ მიუმატონ, ყურადღების კონცენტრირებას ვერ ახდენენ, მობილიზებას ვერ ახდენენ დაწყებულ საქმეზე და შესაბამისად საქმის ბოლომდე მიყვანეს. ეს სერიოზულ პრობლემებს უკავშირდება როგორც სწავლაში, ასევე პროფესიულ საქმიანობაში, ასევე ყოველდღიურ ფუნქციონირებაში, იმიტომ რომ ავიწყდებათ ხშირად ამა თუ იმ საქმის დაწყება, დასრულება, დაუშვათ ყოველდღიურობაში, რომ ვიღაცასთან კონტაქტი დაუშვათ ასე შემდგომ. რაც შეეხება დავიწყებას, თქვენ მოგძანეთ რომ ავიწყდებათ. ეს მეხსიერების პრობლემაა თუ უბრალოდ ფსიქიკურ აშლილობასთან არის დაკავშირებული თუ გაფანტული ყურადღება, აი ამას კოგმედი იკვლევს? კოგმედი მუშამეხსიერებას მოიცავს და არ მოიცავს თავისთავში ხანგრძლივ მეხსიერებას, ანუ დამახსოვრების პროცესს თავისთავად, თუმცა ეს არის უნარი, რომ დროის მოკლე პერიოდში მოახდინო ინფორმაციის შეჩერება გონებაში და შესაბამისად სხვადასხვა ოპერაციები ჩაუტარო ამ ინფორმაციას იმისთვის, რომ სწორად განახორციელო. შესაბამისად, მე თუ არ შემიძლია რამდენიმე წამის მანძილზე შევინარჩუნო ეს ინფორმაცია გონებაში და გადავამუშავო, ბუნებრივია, რომ შემდგომ დამავიწყდება რა უნდა გამეკეთებინა მისთვის. პროგრამა არის კომპიუტერული ხასიათის, როგორც გითხარით, ეს არის თამაშების სახე, ასაკობრივ კატეგორიების მიხედვით, რა თქმა უნდა, სხვადასხვანაირად არის მორგებული, რომ არ იყოს მოსაწყენი. თავარი არის ის, რომ პროგრამა არის საკმაოდ ინტენსიური, მოიცავს დაახლოებით 5 კვირას, კვირაში 5 დღის 5 სესიის განმავლობაში ვარჯიშს, დაახლოებით 30-45 წუთის მანძილზე შესაძლოა ცენტრის ბაზაზე მოხერხდეს ეს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სათანადო ოთახი სპეციალურად აღჭურვილი, შესაძლოა საჭიროების მიხედვით სახლის ბაზაზე მიეწოდოს მოზარდს ბავშვს თუ დასრულს ეს პროგრამა. არის ადაპტური, რაც გულისხმობს იმას, რომ მუდმივად სირთულე იზრდება დავალებების შესაბამისად საკმაოდ რთული არის და გვჭირდება ამ შემთხვევაში мотиваციაზე ზრუნვა, იმიტომ რომ რაც უფრო კარგად აკეთებ, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, მით უფრო გიზრდის პროგრამა ავტომატურად სირთულის ხარისხს. თქვენ ძანეთ, რომ ასაკობრივი ზღვარი არ არის, ანუ 4 წლიდან ზრდასრული ასაკის ჩათვლით შეიძლება პაციენტებმა მიიღონ მონაწილეობა ამ პროგრამაში, ხო? მაგრამ საინტერესოა, ანუ ეს პროგრამა ერთნაირად არის გათვლილი როგორც პატარებზე, ასევე ზრდასრულ ადამიანებზე, თუ არის რაღაც განსხვავება? პროგრამა გათვლილია, როგორც გითხარით, 4-დან ზემოთ ნებისმიერი ასაკის მქონე ადამიანებზე, თუმცა კვლევებით, ეს არის კვლევებზე დაფუძნებული პროგრამა და ნებისმიერი ინფორმაცია, რასაც ის გვაწოდებს, არის სწორედ კვლევებით გამყარებული. ითვლება, რომ მაგალითად 20-30 წლის ასაკის ადამიანებისთვის გაცილებით უკეთესი ეფექტი აქვს, ვიდრე მაგალითად 60-70 წლის ადამიანებისთვის, მაგრამ ყველა ვარიანტში თუ 60 წლის ადამიანი გაივლის ამ ტრენინგს დაუშვათ, მისი შედეგი უფრო უკეთესი იქნება იმ ადამიანთან შედარებით, ვისაც ეს ტრენინგი საერთოდ არ გაუვლია. რაც შეეხება ბავშვებს? ბავშვებშიც იგივენაირად, კი ბატონო, პროგრამა ეფექტურია, რომ თქვათ, ყველასთვის, რომელსაც ან აქვს პრობლემა მუშამეხსიერების, ან არ აქვს პრობლემა, მაგრამ მოთხოვნა აქვს გარემოს მხრიდან, რთული დავალებები აქვს შესასრულებელი, საქმიანობა მოითხოვს მისგან მუდმივად მობილიზებას, ასე რომ ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც ან აქვს დეფიციტი, ან უბრალოდ აქვს მაღალი მოთხოვნები, რაც ყურადღების კონცენტრირებას მოითხოვს, რა თქმა უნდა, მოიაზრებს იმ ადამიანებს, რომელთაც აქვთ
აქვთ ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტიობის სინდრომი, მათ შემთხვევაში გაცილებით კიდევ უფრო უკეთესი შედეგი მიიღწევა. ითვლება, რომ ზოგადად ადამიანებში 20-25 წლის შემდგომ უშამეხსიერების მოცულობა ისედაც იკლებს და სასურველია ნებისმიერმა ადამიანმა ეს პროგრამა გაიაროს. განკუთვნილი ასევე ტვინის ტრავმული დაზიანების მქონე ადამიანებისთვის, თუმცა რა თქმა უნდა ეს პროგრამა არ გულისხმობს არც ერთ შემთხვევაში დიაგნოზის მოხსნას, პრობლემის განკურნებას, უბრალოდ საუბარია ფუნქციონირების დონის მნიშვნელოვანწილად ამაღლებაზე და უფრო გაუმჯობესებულ შედეგებზე. როგორც უშუალოდ იმ მასალაში, რომელზეც მუშაობა ხდება, ასევე მნიშვნელოვნად გადააქვს ადამიანს ეს შედეგები ყოველდღიურ ცხოვრებაში. ანუ შედეგს ამჩნევს როგორც თვითონ ბავშვი, თუ ვინც გადის ტრენინგს, ასევე გარშემო მყოფები მის ყოველდღიურ ცხოვრებით. თქვენ ბძანეთ, რომ ეს კურსი არის 5კვირიანი. ამ კურსის გავლის შემდეგ დავუშვათ პაციენტი დაისვენებს და მიზანშეწონილია ისევ განმეორდეს ამ კურსის გავლა. 5კვირიანი პროგრამის შემდგომ, რომელიც ფასიანი გახლავთ და ღირებულება შეადგენს 750 ლარს, მას აქვს 1 წლის მანძილზე უფასოდ წვდომა 100 დამატებით სესიაზე. მას შეუძლია ნებისმიერ დროს ისევ გადაამოწოს, თუმცა პროგრამა გვეუბნება, რომ უმეტეს შემთხვევაში 6 თვე გაყვება ადამიანს შედეგი და შესაძლოა უფრო მეტიც. რა ინტენსივობით არის მიზანშეწონილი გადამოწმება? ეს შეუძლია თვითონ ინდივიდუალურად განსაზღვროს, როგორ ურჩევნია, შესაძლოა დამატებით გაიაროს კიდევ. თუმცა რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, პროგრამა გვეუბნება ისევ და ისევ კვლევებზე დაყრდნობით, რომ 80% შემთხვევაში ჩვენ გავდივართ მნიშვნელოვან შედეგებამდე, თუმცა ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არ მიიღწევა ძალიან მნიშვნელოვანი გაუმჯობესება, თუმცა 80% ნებისმიერი პროგრამისტვის, თერაპიული პროგრამისტვის არის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი იმისთვის, რომ ვინდოთ ამ პროგრამას. და როგორია ევროპული გამოცდილება ამ პროგრამის? ევროპაში ეს არის სტანდარტული შედეგებზე მაქვს საუბარი. კი ბატონო, რასაც მოგახსენეთ, ეს არის აბსოლუტურად არამხოლოდ ევროპის, არამედ ქსელია ეს და თვითონ ამ პროგრამის ინიციატორები ვინც არიან და ვინც მუშაობენ იქ, ანალიზებენ მონაცემებს იმ 30 ქვეყანას გამოცდილებაზე დაყრდნობით, რაც უკვე მოგახსენეთ. ეს არ არის საქართველოს მონაცემები, ეს არის ევროპის ზოგადად იმ ქვეყნების მონაცემები, სადაც უკვე არსებობს. პროგრამა სტანდარტული არის, პაკეტი ერთნაირია ყველასთვის. საქართველოში ახლახან ვიწყებთ ამას, პრინციპში ყავს პირველი კლიენტები ოქტომბრის თვიდან და ნელ-ნელა იკიდებს თანდათანობით ფეხს. ლიკა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე გისურვებ წარმატებებს, გისურვებ თქვენს, ჩვენს მსმენელს წარმატებებს, ზუსტად 1 კვირით გემშვიდობებით. დიდი მადლობა, ნახვამდის. დროებით. ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი. დავიხმაროთ და ვუთხრათ. ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად.